კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი სამზე თორნიკე წერენჩხილაძე სტანეთად. ბიძინა ივანიშვილი მოსახლეობას ანანურშიც შეხვდება და მათ პრობლემებს ადგილზე გაეცნობა. ანანურში ჩასვლამდე კოალიციის ლიდერი გერგეთშიც იმყოფებოდა. ბიძინა ივანიშვილმა გერგეთის სამება მოილოცა და უხუცესებს შეხვდა. ანანურში ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია მუშაობს და ის ახლა ბიძინა ივანიშვილის ვიზიტის შესახებ პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. გერგეთის სამებაში მოლოცვის შემდეგ ქართული ოცნების ლიდერს უკვე ანანურში მიძინების ტაძარში ელოდებიან. მე ხო ხედავ რომ ქართული ოცნების მომხრეები აქ უკვე გამოჩნდნენ და რამდენიმე წუთში ბიძინა ივანიშვილი თავად გამოჩნდება. თუმცა მანამდე მე მინდა დიაბობთ გერგეთის ტაძარში მოლოცვასთან დაკავშირებით, ანუ ბიძინა ივანიშვილი 11 საათზე მივიდა გერგეთის ტაძარში ადგილობრივ მცხოვრებლებთან და მთის უხუცესებთან ერთად. ბიძინა ივანიშვილმა მთის უხუცესებთან ერთად მთის პრობლემებზე ისაუბრა, მოგვიანებით მეცხრე ართან ინტერვიუში გამახვილა ამ თემაზე ყურადღება. მისი აზრით მთა იცლება ისევე როგორც მთელი ქვეყანა და ეს არის ხელისუფლების მიზეზით ხდება ეს ყველაფერი და ყველაზე მთავარი რაც ბიძინა ივანიშვილმა დღეს გერგეთის ტაძართან განაცხადა, ხალხმა უნდა იცოდეს აუცილებლად რომ ოქტომბრიდან ქართული ოცნება მოვა ხელისუფლებაში და აუცილებლად ხალხმა უნდა მართოს ახალი მთავრობა. ეს სიტყვები ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. ძალიან კარგი განწყობა, ეხლა აი უხუცესებს ვესაუბრებოდი, უხუცეს საბჭოს წევრები ახლა დღეს ბევრი აქ ამოსულა ჩვენ პატარათა თბილისის გასით ჩავატარეთ პირველი შეხვედრა ქონდა. ძალიან კარგი განწყობა. ფის ხალხი როგორიც უნდა იყოს, ფის ხალხი ძალიან ძლიერი ხალხია და ამას აი ახლა საუბრობდით, რომ წერმა ვერ დაგვაჩოქა ირგვლივ. ყველა მხრიდან შემოდიოდნენ. საკუთარი ხელისუფლება გვიბირებს დაგვაჩოქოს, აი ესეთი მდგომარეობა დღეს. და რა თქმა უნდა, ვერც ესენი ვერ მოახერხებენ. მოგონდათ მათ ჩქო არ ყოფნის, თვის უნდა ებრძოლონ ეს არიციან. თაც იცლება ისევ როგორც წელი საქართველო. მაგრამ ხალხი ძალიან მაგრად მომართულია, ძალიან კარგად აცნობიერებენ რა ხელისუფლებაც ახლავს. ახლა მაცნობებენ რომ წუთის წუთზე ბიძინა ივანიშვილი ამ ტერიტორიაზე შემოვა და ტაძარში შევა. მადლობა იმედა ეს იმედა დარსალე იყო რომელიც ანანურიდან საუბრობდა. ბიძინა ივანიშვილი სტეფანწმინდაში ჩავიდა სადაც მოსახლეობას სიტყვით მიმართა. თუ რაზე ისაუბრა კოალიციის ლიდერმა დეტალებზე პირდაპირ ეთერში გიორგი მანჯავიძე ისაუბრებს. თორნიკე გერგეთში უხუცესებთან შეხვედრის შემდეგ ბიძინა ივანიშვილი სტეფანწმინდის ცენტრში შეკრებილ ამომრჩევლებს და მოსახლეობას დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში ესაუბრებოდა. ივანიშვილის ერთ-ერთი მთავარი თემა გამოსვლის დროს იყო თვითმმართველობის გაძლიერება, რომელზეც საკმაოდ ცვლად ისაუბრა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა. ოდესღაც როგორც უხუცესთა საბჭო განსაზღვრავდა ამ კუთხის ბედს და აქ წდებოდა ჩვენი ქვეყნის ბედი ძალიან ხშირად აი ეს გავსი უნდა მოხდეს და ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის დამკვიდრებით უნდა მოახერხოთ და ჩვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ ჩვენი ბედი და ჩვენ უნდა მართოთ ჩვენი ქვეყანა. აი ამის დამკვიდრებას დაშირდება დრო და ჩვენ პირდაპირ მოსვლიდან ხელისუფლებაში აუცილებლად დიდ მნიშვნელობას მიანიჭებთ ადგილობრივ თვითმმართველობას. ადგილობრივი თვითმმართველობა და მთის რეგიონებისათვის განსაკუთრებული კანონის შემოღება უნდა განხორციელდეს ძალიან სწრაფად. მეორე საკითხი, რომელზეც ბიძინა ივანიშვილმა ყურადღება გაამახვილა, ეს იყო რეგიონის და ზოგადად მთის ეკონომიკური პერსპექტივები და ასევე სოფლის მეურნეობის განვითარების გეგმა. ასე უნდა ქონდეს კარგი გზა, მე ვიცი გაზის პრობლემები რომ ზამთარში საფოხნის რასაც გაძლევენ, ზაფხულში გაზი არ აგაქვთ, ეს პირველადი პრობლემები უნდა მოგვარდეს პისიერად და ძალიან სასწრაფოდ. აქ საკმარისია 1-2 გადამუშავებელი საწარმო გაკეთდეს რომ ხორცი აქვეყარდებოდეს. მე უხუცესებთან გავარკვიე და ადრეს ვიცოდი რომ არის აქ რამდენიმე საინტერესო ქვა, კიდევ შეიძლება იქ რამდენიმე საწარმო ოღონდ თანამედროვე ტექნოლოგიებით და არა აფათქებით და დამცხრევით მოიპოვოთ ეს ქვებიც. და კიდევ რამდენიმე პატარა საწარმო და დახმარებები, რასაც ქვია რომ ჩვენ სოფლის მეურნეობაზე გვაქვს ძალიან სერიოზული პროექტი და სერიოზულ ფონდს ვაარსებთ, რომ იოლი და ხელმისაწვდომი ფული გაჩნდეს სოფელში. ამის აუცილებლობაა და ამასაც ჩვენ გავაკეთებთ, რომ უპროცენტო ან დაბალ პროცენტიანი ძალიან გრძელვადიანი რომ ყველა შეეძლოს საკუთარი მეურნეობის გლეხური მეურნეობის აღორძინება, სადაც შესაძლებელია იქ თერმული ფერმერული მეურნეობები ჩამოყალიბდეს. უნდა აღდგეს ყველა სოფელში სკოლა და ბაღი და ყველა სოფელს უნდა ქონდეს საშუალება რომ შვილებმა ისწავლონ სკოლაში და ბაღში ბავშვების მიყვანის საშუალება იყოს შესაძლებელი და არა კილომეტრებით ვატაროთ ეს.
ივანიშვილი ასევე ისაუბრა არჩევნებზე და ყაზბეგის მოსახლეობას მოუწოდა სწორი არჩევნების გაკეთებისკენ. ერთადერთი ჩემი თხოვნა ის იქნება, რომ გააზრებით ემოციების გარეშე, კარგად შევხედოთ ვინ არის ვინ. საუბედუროთ, ასარჩევი ბევრი არ აგვაქვს. არ დადგა ჯერ კიდევ ის დრო, ამ ბოლო 20 წელიწადზე, თუმცა 20 წელიწადზე არც ისეთი დიდი დროა უახლეს ისტორიისთვის, მაგრამ ვერ მოახერხეთ ჩვენ, რომ პროგრამების ჭიდილი იყოს, რომ თქვენ გქონდეს არჩევანი პარტიებს შორის, ვინ გთავაზობთ უკეთეს პროგრამას. საუბედუროთ, დღესაც ეს არ მოხერხდება. არჩევანი დიდი არაა, მაგრამ აქაც ფიქრია საჭირო. არ მოთხუდეთ და არ შეცდეთ ძალიან ახლო დაპირებებზე, რასაც ჩვენი ხელისუფლება ახერხებს. მოსხიდებს აბრალებს ოპოზიციას და თვითონ ამის სპეციალისტები არიან და არჩევნების დროს ძალიან ხშირად ახერხებენ მსგავს ქმედებებს. არ მოთხუდეთ, აზრიანად შევხედოთ, გააზრებით მოუგიდოთ ყველაფერს და გავაკეთოთ სწორი არჩევანი. ჩვენზეა ყველაფერი დამოკიდებული, ჩვენ ხელშია ყველაფერი. თუმცა ამ ხელისუფლებას გონია, რომ მათ ხელშია, მაგრამ ესე არაა. ხალხს ეკუთვნის ქვეყანა, ჩვენი გადასაწყვეტია ჩვენი ბედი. ძალიან აზრიანად მოიქცეთ, ოქტომბერში სწორი არჩევანი გავაკეთოთ და დანარჩენს მეკვიდებით. მე გაძლევთ პირობას, რომ ისეთ ხელისუფლებას მოიყვან, რომ ევროპასაც გაუკვირდება და გააოცებს. ჩვენ ჭეშმარიტ დემოკრატიას დავაფუძნებთ, ჭეშმარიტად სახალხო ხელისუფლებას მოიყვანთ და ჭეშმარიტად შეუქმნით პირობებს, რომ ღირსეულად ეცხოვრებოდეს ქართველებს თავიანთ სამშობლოში. თორნიკე, ივანიშვილის სიტყვით გამოსვლა დაახლოებით 15 წუთს გაგრძელდა, ამის შემდეგ იგი უკვე ფასანაურში გაემართა მომდევნო შეხვედრისათვის. რაც შეეხება თვითონ აქ შეკრებილ ხალხს, რომელიც მცხეთაში უნდა წამოვიდეს აქციაზე, კოლმა სულ რამოდენიმე წუთში დაიძრება სტეფანწმინდიდან. მადლობა გიორგი, ეს გიორგი მანჯავიძე იყო. მცხეთაში ბებრის, ციხის, ძირში, თეატრონის ტერიტორიაზე ქართული ოცნების დღევანდელი წინასაარჩევნო შეხვედრისთვის საჭირო სცენისა და აპარატურის მონტაჟი მიმდინარეობს. ქართული ოცნების აქტივისტები საბოლოოდ მცხეთაში 19 საათისთვის მოიყრიან თავს. თუ რა ეტაპზეა მოსამზადებელი სამუშაოები, დეტალებით პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. დიაქტორნიკე, აქ ამ წუთებში უკვე თითქმის დასრულებულია მოსამზადებელი სამუშაოები და ბოლო დეტალებს ათანხმებენ აქ ადგილზე ორგანიზატორები. უკვე როგორც თქვენ კაცში ხედავთ, თითქმის დამონტაჟებულია სცენა და ასევე მთელ პერიმეტრზე ხმის გამაძლიერებლებიც. ასევე უკვე ცნობილია იმ კოლონების რაოდენობა და ასევე ის რაიონები, საიდანაც კოლონები დაიძრებიან და აქ ბებრის ციხესთან მოიყრიან თავს. ეს არის დუშეთი, ასევე ეს არის თიანეთი და ყაზბეგი. დუშეთში მთელი ერთი კვირის განმავლობაში ლიდერები ასე ვთქვათ საინფორმაციო სამუშაოებს ატარებდნენ და ისინი ხვდებოდნენ მოსახლეობას, იქ იმყოფებოდა ეკაბესელია და ასევე საზოგადოებისთვის სხვა ცნობილი სახეები. იგი აქ რამდენიმე წუთის წინ იმყოფებოდა და მთელი კვირის განმავლობაში, როგორ მიმდინარეობდა მზადება, მან რამდენიმე წუთის წინ მოგვიყვა. ისინი ძალიან დიდი იმედით ელოდებიან ქართული ოცნების ლიდერს და ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილი, რომელიც წლების განმავლობაში სიკეთეს უკეთებდა მოსახლეობას, ეხლა გახდა მათთვის ეს ცნობილი. ეიმედებათ, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ის ძალიან ბევრ ამას გააკეთებს სოფლის განვითარებისთვის. ადგილი ქონდა გამგებლების, სოფლის გამგებლების მხრიდან მოსახლეობაში მაძეზე მოქმედების ფაქტებს. ისინი დადიოდნენ ყველა იმ ადამიანთან, ვისაც ჩვენ ხვდებოდით და ეუბნებოდნენ, რომ არ უნდა გამოვიდნენ და არ უნდა შეხვდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლებს. ეს ნოდარ ჩაჩუა იყო. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ ანანური, სადაც რამდენიმე წუთის წინ ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი მივიდა. კიდე მოდივარ, ახლა მე გერგეთაზე ვილოცეთ, მე ყაზბეგის სტეფანწმინდაში ვიყავი, შეხვდი ადგილობრივებს. მე ვიცი ახლა თას რაც უნდა და ფასანაურსაც რა უნდა, პრინციპში ძალიან კარგად ვიცი რა. პირველი გვინდა რომ სამართლიანობა აღდგეს და სამართლიანობის განცდა დაბრუნდეს. ადამიანის დაჩაგვრა ნუ იქნება და ეს განცდა ნუ ექნება ხელისუფლებას. განაჩენი აუ მაგრა დაუშოკია რა. არ არ გეშინია კიდევ ერთ გეკითხვა. არა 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 არა. ხეთა ყოფნა. მე შევიყუჯი კარგად. ყველაფერი არის ჩვენ გალბატონები თანაც. ვის ხელშია გავიზარდე. არ გეთხათ ნამდვილად, მაგრამ მე მერიდება რა ჩემი გულის. არა არა. სველდებით მერიდება. უხუცეს და საბჭოს ვესაუბრებით. მაგარი ხალხი ძალიან ისეთი, არც ისეთი მოხუცები იყვნენ, 70 წელთან იყვნენ ახლოს ხალხი. იორამი ნახე ჩვენც მაგაცი. იორამი იყო, მაგრამ ყურში აღარ ესმის. კი, იქავი. ის უნდა მოახერხოთ მეთქი, რასაც ახერხებდა უხუცეს და საბჭო ადრე. თვითონ განსაზღვრავდნენ, განკარგავდნენ, როგორ უნდა ეცხოვრათ და არა მარტო იმ კუთხის ბეც, ქვეყნის ბედი გადაწყვეტებოდა ხშირად უხუცეს და საბჭოზე. თვითმართველობა ისეთ უნდა გავაძლიეროთ, ადგილობრივი თვითმართველობა, რომ აღარ უნდა ველოდოთ ვიღაცის გადაწყვეტილებებს თბილისიდან.
ის ტრანსფერიც ფულის გადარიცხვა რაც ხდება ცენტრიდან და ესეთ რეგიონებს ის რეგიონებს აუცილებლად შეიძლება დახმარება და კანონის ახალი უნდა შემოიღოთ მაგარი კანონი რომ თაში ხალხი დამაგრდეს დახმარების საშუალება იყოს ცენტრიდან ისიც კანონით უნდა იყოს და არავიღაც ჩინონიკმა გადაწყვიტოს რომ ოდის გადაურიცხოს და რამდენი გადაურიცხოს კანონით უნდა დარეგულირდეს ეს ყველაფერი რომ მაქსიმალურად უფლებები გადმოვიდეს ადგილზე ადგილობრივებს ქონდეს მაქსიმალური უფლება ის დეპუტატსაც ვისაც ავირჩევთ ვერ მოიქცა სწორედ გამოთხოვნის საშუალება უნდა იყოს ადგილობრივი დეპუტატების და მართვას უნდა მივირჩიოთ რომ ესეთი უბედურება აღარ მიიღოს კიდევ ავირჩიეთ ისინი ჩვენ უნდა გვემსახურებოდნენ ეხლა ყველაფერს აკეთებენ ჩვენ მომსახურონ ეს არ არის ხელისუფლების დანიშნულება ხელისუფლება ხალხს უნდა მოემსახუროს ესენი ცდილობენ ჩვენ დაგვარტყან და დაგვჩაგრონ და მოგვიმსახუროთ გაგიჟებული არიან თიელები ყაზბეგში ვიყავი ირგული ვთქვეს აქედან ესენი მოდიოდნენ აქედან ესენი ყველას უმკლავდებოდი და ამას აღარ უმკლავდებოდი კაცო საკუთარი გვაწובה ისევა რა საკუთარი ხალხი და ჩაგვარ მოისურვა ჩვენ მახელისუფლება ესე როგორ შეიძლება იმის ნაცვლად რომ ეცაყურებოდეს ხალხს სოფლის მოვლენებას მივხედავთ კარგად აი გადამუშებელი საწარმოები გავაკეთეთ რამდენიმე კრედიტები რომ იოლი და ხანგრძლივი იყოს რომ შეიძლება საწარმოების დაწყება და აღორძინება სამეცნიერო როგორ აკეთებს სავაჭრო გაქვს ერთი კაი სავაჭრო იყო და ისედაც დაშალეს და ანდრიეს მოკატარე საშენებელი მე რომელიც გამოუყენებელია 150 დავაშენო დაიჯინა კაცო თითქოს საშენებელი სავაჭრო იყო და ეს არის მარტო შენობა და ზარაფერ განანულა თეატრაში 500 მეტრ პერსონალი ყავდა თეატრაში აშენეს პატარა 50 კაცზე დაიყვანეს ისეთი ფასი დაადეს ვეღარავინ აღარ შედის რომ გამძარებულები არიან ხალხი რა საოცარი ფასები დაადეს მარტო შესვაგებს 40 ლარიო რომ მიგიღონ და დაგელაპარაკოს რაღაცა და 40 ლარია სადაც შემოსავალი ფასები ყველაფერს დაადეს შემოსავალი არა ევროპული ფასია ყველგან ტურისტების ფასად არ არის საინტერესო იმიტომ რომ ძალიან მაღალი ფასები და მერიდები ახლა რომ გავაგზავნო საუბარი აი ესე დღეში წვიმაში დგევართ და იქნებ რამე ჩამეკითხოთ მე სალაპარაკო კი ბევრი მაქვს მაგრამ წვიმაში რო დიახათ არ მინდა რომ ესე გავაგზავნო აბა რა გაინტერესებს დეპუტატობის კანდიდატი ვინ იქნება ის გაინტერესებს აი ბინა ეგინა აი კაცი ო აი კაცი აი კაცი როგორი მამიშვილი თვითონ როგორი კაცი ირაკლის კარი კაცია მაგრამ არაფერი არ ეშინება ერთი ყვილი არ გამიგი ამის ოღონდას ყვილი ცი როგორ არის? თუ გაბრაზდა გაბაკითხი ამას. აი როგორ მოიქცა? ტელევიზიაში როდესაც იყო კრიზისი პირველ არხზე. თელ საქართველოს შეძებდნენ კაც ვინ დაენიშნა და ირაკლი მოძებნეს. ორი მომხარეს რო აწყობდა, თავრობასაც რო აწყობდა, მაშინებს თავრობას კიდე სახე ქონდა რაღაც ირაკლისაც და მეც მეგონა თუ ესენი ქვეყნისთვის ზრუნავდნენ და თორე ირაკლი არ დათანხმდებოდა. ირაკლი დაითანხმეს, მაშინ ხელისუფლებამაც და ოპოზიციამაც. როგორ კაცურაც წამოვიდეს ეს თვითი. ეს ხო პირდაპირი ჩართვა ანანურიდან, სადაც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი მოსახლეობას ხვდება. ჩვენ ახლა ვუბრუნდებით მცხეთას, სადაც ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა იმყოფება და თავს მას პირდაპირ ეთერში. დიახ, მე უკვე გიამბე დუშეთის შესახებ თუ რა მდგომარეობა იყო დუშეთში და როგორ მიდიოდა მთელი კვირის განმავლობაში მოსამზადებელი სამუშაოები. ახლა კი თავად რა ხდებოდა მცხეთაში მთელი ამ დროის განმავლობაში. მე ირაკლი ჩიქოვანს საორგანიზაციო კომიტეტის ხელმძღვანელჩავთან მოგესალმებით, ბატონო ირაკლი. როგორც ვიცით, პირველ რიგში ადგილთან დაკავშირებით შეიქმნა გარკვეული პრობლემები. თავდაპირველად იყო შეთანხმებული მთავარ გამზირზე უნდა ჩატარებულიყო თუმცესოდად მოთხოვნა რა მოხდა შემდეგ რომ გითხრათ ჩვენ თავდაპირველად მოვითხოვეთ მთავარი გამზირით ცეთაში უარიგვით რა მუნიციპალიტეტმა გაურკვეველი მიზეზით ურთიერთული მიზეზით დაგვითმეს თეატრონის მიმდებარე ტერიტორია ჩვენ უკვე რამდენიმე დღეა ამ ტერიტორიას ვალაგებთ ვასუფთავებთ იმისათვის რომ შესაბამისი იყოს ჩვენი შეხვედრისათვის ეხლა უკვე დღესდილიდან დაიწყო საბოლოო სამუშაოები სცენა უკვე პრაქტიკულად გამართულია და ჩვენ 1 საათის განმავლობაში ვაშიმ ზად ვიქნებით უკვე მივიღოთ ჩვენი სტუმრები. როგორც ჩვენ აღნიშნეთ, კოლონები უკვე დაძრულია, კოლონები მოდის სამი მიმართულებით და ჩვენ როგორც ადრე დღეს იქნება მიმართვა ბატონი ბიძინა ივანიშვილის, სადაც გაჟღერდება ჩვენი საარჩევნო გზავნილები, ასევე იქნება წარდგენა იმ მაჟორიტარი კანდიდატებისა, რომლებიც კენჩიხრიან პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების სახელით ამ რეგიონში და ჩვენ ასევე შევთავაზეთ მუსიკალურ ნომრებს ჩვენს მომხრეებს და მხარდაჭერებს. საერთო ჯამში ფიქრობთ, რომ იქნება ძალიან ლამაზი და კარგი ღონისძიება, ისეთი ღონისძიებები, რომელსაც ჩვენ უკვე რამდენიმე თვეა ვატარებთ. შეხედა ბატონ ირაკლი, ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, თავად მოსამზადებელი სამუშაოების შესახებ, რომელიც ერთი კვირის განმავლობაში იყო ცირე ინციდენტები თუმცა იყო საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ ყურადღება მისაქცევი ინციდენტები. რამდენად გაუჭირდა ასე მოსამზადებელი სამუშაოები ეს უკვე 8-9 დღის განმავლობაში მიმდინარეობს.
თითოეულ რაიონში, რომელიც შედის მცხეთა-მთიანეთის რეგიონში, ჩვენ ჰქონდა შეხვედრები. საერთო ჯამებში რამდენიმე ასეულს მიაღწია ამ შეხვედრების საერთო ჯამმა. რა თქმა უნდა, იყო გარკვეული დაძაბულობები, გარკვეული ექსცესები, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ვთვლით, რომ ეს ძალიან წარმატებული ღონისძიება იყო, რომელიც დაგვიმირდება და დამთავრდება დღეს. ძალიან დიდი მადლობა, ირაკლი ჩიქოვანი საუბრობდა ჩვენთან ეთერში. მე შეგახსენებთ, რომ პირველი ნაწილი, ასე ვთქვათ, 7 საათზე უკვე დაწყებული ღონისძიების პირველი ნაწილი იქნება პოლიტიკური ნაწილი. ბიძინა ივანიშვილი აქ გააჟღერებს საკუთარი სამოქმედო გეგმის ძირითად პრიორიტეტებს და ასევე წარადგენს მაჟორიტარობის კანდიდატებს, თუ ვინ იქნებიან 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები ამ მცხეთა-მთიანეთის რეგიონის სხვადასხვა რაიონებში. ასევე იქნება უკვე არაპოლიტიკური ნაწილის მეორე ნაწილი, სადაც რამდენიმე მუსიკალური ნომერი შესრულდება და გარდა ბერასა კიდევ რამდენიმე ცნობილი მომღერალი შეასრულებს სიმღერებს. მადლობა ნოდარ მცხეთიდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. თიანეთის რაიონის სოფელ სიმონიან თხევის მოსახლეობა ამბობს, რომ გუშინ ღამით მათთან სოფლის გამგებელი დავით ბაიაშვილი და სოციალური მომსახურების წარმომადგენელი მივიდნენ და განუცხადეს, რომ ვინც ქართული ოცნების მცხეთის აქციაზე წავა, სოციალურ დახმარებას შეუწყვეტენ. სოციალური მომსახურების წარმომადგენელი სოფლის მკვიდრ ლევან წამალაშვილს აქციაზე არ წასვლის შემთხვევაში შემწეობის დანიშნვას დაპირდა. ინფო-ცხრასთან სატელეფონო საუბარში სოფლის გამგებელი ინფორმაციას არც უარყოფს და არც ადასტურებს. თავოზობენ, რომ არ წავიდნენ აქციაზე და აღარ უყურებენ არანაირ სტატუსს, არანაირ შესაძლებლობებს იმ ოჯახების, ეკუთნით არ ეკუთნით, ნებისმიერ შემთხვევაში პირდებიან დახმარებას არ წასვლის სანაცვლოდ. მოვიდა მაშინით კაცი, რომელმაც განიცხადა, რომ ვარ სოციალური აგენტი. სახელი და გვარი გახსოვ? არა, სახელი და გვარი არც მიკითხია, მაგრამ ისე დაახლოებით თუ საჭიროა გავიგე, ნუ გეტყვით რა. მეთქი რა თაობაზე მოხედი თქოდა? აიო, განცხადება რო ქონდა და წერილიო და განცხადება მქონდა სადღაც 3 წელი წინ დაწერილი. გუშინ გავახსენდი რა. მე უბნებია ნაციონალები. როის სამხედროში ბიჭები მყავს, თუ კი მე ნაციონალებს მივცემ ხმას, შილებს არაფერი შეემთხვევა და დახმარებას მომიხსნამ. მოსული იყო გამგებელი. დიახ. დავით ბაიაში. გამარჯობა, ბატონო დავით, ბრძანდებით? ბატონო დავით, სიმონიან თხევში მოსახლეობამ განგუცხადა, რომ თქვენ გუშინ მათთან იმყოფებოდით და ასეთი რამ განუცხადეთ, რომ თუ ისინი წავიდოდნენ ხვალ მცხეთაში ქართული ოცნების აქციაზე, მათ შეექმნებოდათ პრობლემები. ადასტურებ თუ არა ამ ინფორმაციას? იმათმა გითხრესო, თქვენ იმყოფებოდით და თქვენგანაც გვინდა, რომ მოვისმინოთ. ქართული ოცნების დუშეთის შტაბის წევრები მოსალოდნელ პროვოკაციაზე საუბრობენ. მათი განცხადებით, დუშეთის პოლიციის თანამშრომლები ქართული ოცნების ლოგოიანი მაისურების მოპოვებას ცდილობენ. მათივე ინფორმაციით, პოლიციის თანამშრომელმა ზაზა ბადაგაძემ ახალგაზრდებს დაავალა, რომ ქართული ოცნების მაისურები მიეტანათ მისთვის. როგორც კოალიციის წევრები აცხადებენ, დუშეთის შტაბში რამდენიმე ახალგაზრდა მართლაც მივიდა და მაისურები ითხოვეს. ინფორმაციის გადასამოწმებლად მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრი ზაზა ბადაგაძეს დაუკავშირდა. მისი განცხადებით, ინფორმაცია არასწორია და მსგავს ფაქტს ადგილი არ ქონია. საზოგადოებრივი დამცველი დღეს მცხეთაში კოალიცია ქართული ოცნების მიერ დაგეგმილი აქციის მონიტორინგს განახორციელებს. აქციას საზოგადოებრივი დამცველის მობილური ჯგუფი დააკვირდება. საზოგადოებრივი დამცველის თავმჯდომარე ირინა ფუტკარაძე იმედს გამოთქვამს, რომ აქცია მშვიდობიან გარემოში ჩატარდება. კოალიციის აქციას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას დააკვირდება. ბიძინა ივანიშვილმა კომენტარი ვანო მერაბიშვილის გაპრემიერებაზეც გააკეთა. მან აღნიშნა, რომ თუ ბაჩუ ახალაიას შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე დანიშნავენ, ეს ნიშნავს იმას, რომ ამით ხელისუფლება პოლიციის კიდევ უფრო გამკაცრება და ძალადობის გაძლიერება სურს. მაგრამ აი შეხედეთ, აი პირდაპირ ცენტი აუცილებლად უნდა დაეხმაროს. ისიც კაც ბარნა. სურს პოლიციის გამკაცრება? ეს კიდევ ერთჯერ აჩვენებს მათ უგონერებას, რომ ანალიზის უნარი არ აქვს და დაკარგული აქვს სწორი გზა. ისევ უნდათ საკუთარ ხალხზე ძალადობის გაძლიერება. მე მგონი ამას ასეთი სუნი უდის დღეს. მაგრამ მე ერთს ვეტყვი საქართველოს მოსახლეობას, როგორი გადაადგილებით არ უნდა გააკეთონ მათ? არაფერი არ გამოვა. ხალხი ძალიან მომართულია, ძალიან ძლიერი ხალხია ქართველები და ძალიან ძლიერად არის მომართული მთელი საქართველოს მოსახლეობა. როგორი სურთ ისეთი გადაადგილებები გააკეთონ, არაფერი არ გამოვა. მათ დარჩათ რამდენიმე თვე, სამი თვე ცოტა მეტი. ჩვენ მათ გავისტუმრებთ ყველას, სადაც უნდა იქ დადგნენ და სადაც უნდა იქ დაჯდნენ და მოვაჭეშმარიტოთ სახალხო ხელისუფლება. აი მას ვერდები მე საქართველოს მოსახლეობას.
არჩევნების მოახლოებასთან ერთად საქართველოს პრეზიდენტი ახალ პრემიერ-მინისტრს ასახელებს. ამ სახელწოდების სტატიას როიტერი აქვეყნებს. ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების წინ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა შაბათს მისი ახლო მოკავშირე შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო მერაბიშვილი პრემიერ-მინისტრად დაასახელა. სააკაშვილმა, რომელიც არჩევნების წინ ახლად შექმნილ ოპოზიციურ ჯგუფთან სულ უფრო მზარდ კონკურენციას აწყდება, განაცხადა, რომ მერაბიშვილისგან სურს საქართველოს 16%-იანი უმუშევრობის დაძლევა და სოფლის მეურნეობის და ჯანდაცვის სფეროში რეფორმების განხორციელება. სტატიაში ასევე საუბარია იმაზე, რომ 44 წლის მერაბიშვილი საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ძლევამოსილი ფიგურა გახდა 2003 წლის უსისხლო ვარდების რევოლუციის შემდეგ. თუმცა ოპონენტები მერაბიშვილს 2007 და 2010 წელს ოპოზიციური აქციების სასტიკად დარბევაში ადანაშაულებენ. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე კულუარებში განათლებისა და მეცნიერების მინისტრის დიმიტრი შაშკინის, მერაბიშვილის მოადგილის ამირან მესხელისა და თავდაცვის მინისტრის ბაჩო ახალაიას კანდიდატურები განიხილება. ამასთან ოფიციალური წყაროებით შაშკინისა და ახალაიას შესაძლო გამინისტრებაზე ინფორმაცია ჯერ არ დასტურდება. საუბრობენ იმაზეც, რომ თუ ბაჩო ახალაია შინაგან საქმეთა მინისტრი გახდება, მას თავდაცვის უწყებაში უშიშროების საბჭოს მდივარი გიგა ბოკერია შეცვლის. თითქმის გადაწყვეტილია ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობაზე გიორგი ბარამიძის ნაცვლად საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის თორნიკე გორდაძის დანიშნა. საქართველოს მთავრობის ახალი შემადგენლობა ხვალგახდება ცნობილი. როგორც მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, მთავრობა 2 ივლისს საქართველოს პარლამენტს ახალ პროგრამას წარუდგენს. ორშაბათს პარლამენტში მთავრობის ახალი პროგრამის წარდგენისას დასახელდება შინაგან საქმეთა მინისტრის ახალი მინისტრის ვინაობა, აგრეთვე თუ ვინ უხელმძღვანელებს ახალ დასაქმების სამინისტროს. პრემიერ-მინისტრის დამტკიცება აუცილებლად ხდება პარლამენტის სესიაზე და პარლამენტის მიერ. ამიტომ რა თქმა უნდა აუცილებელი იქნება საგანგებო სხდომის მოწვევა და პარლამენტი ბუნებრივია უარს არ ეტყვის პრეზიდენტს ასეთი მნიშვნელოვანი მისია შეასრულოს. მიხეილ სააკაშვილი დღეს კადეტთა სამხედრო ლიცეუმში კურსდამთავრებულთა პირველ გამოსაშვებ ცერემონიას დაესწრო. პრეზიდენტის ფეისბუქის გვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციით, რამდენიმე მადგანს მიხეილ სააკაშვილმა თავად გადასცა საშუალო განათლების დამადასტურებელი ატესტატი, სამხედრო სერტიფიკატი და სამგერდე ნიშანი. წელს კადეტთა სამხედრო ლიცეუმს 78 კურსდამთავრებული ყავს, სულ აკადემიაში კი 300 სტუდენტი სწავლობს. კადეტთა სამხედრო ლიცეუმი 2 წლის წინ განახლდა და ის სრულად სახელმწიფოს მხრიდან ფინანსდება. მოგესალმებით ყველას. ჩვენ ძალიან ვამაყობთ თქვენი სასწაულებით, იმედია თქვენ ძალიან ამაყობთ თქვენი სასწაულებით და ჩვენ ძალიან ვამაყობთ ამ ლიცეუმის 2012 წლის გამოშვებით. საქართველოს დიდი გამოწვევების წინაშეა. ჩვენი ტერიტორიის ნაწილი ჯერ კიდევ ოკუპირებული აქვს დამპყრობელს, მაგრამ ყველა დამპყრობელი ჩვენი გამოცდილებით არის დროებითი და საქართველოს არის მარადიული. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საზოგადოებას შეახსენებს, რომ კრიტიკა ხშირად განკითხვასა და ცოდვაში გადადის. როგორც ილიამ მეორემ დღევანდელი ქადაგებისას ბრძანა, დრონი იცვლებიან და ადამიანებიც იცვლებიან. ჩვენ უკვე აღარ გავართ ჩვენს წინაპრებს, მშობლებს, ისინი უფრო მორიდებულნი და კეთილნი იყვნენ. ბრძანა პატრიარქმა და ხაზი გაუსვა, რომ წინათ იყვნენ ბრძენი ადამიანები, რომელთაც ფილოსოფოსები ეწოდებოდათ. პატრიარქმა აღნიშნა, რომ ფილოსოფოსებთან ერთად იყო სხვა ჯგუფის კრიტიკოსები. ადამიანმა, რომელიც აკრიტიკებს, უპირველეს ყოვლისა თვითონ უნდა გააკეთოს უკეთესი და შემდეგ აკრიტიკოს. ეს ბუნებაა ჩვენი. ეს კრიტიკა ძალიან ხშირად გადადის განკითხვაში და ცოდვაში, ბრძანა პატრიარქმა. ადამიანი, რომელიც აკრიტიკებს, უპირველეს ყოვლისა თვითონ უნდა გააკეთოს უკეთესი და შემდეგ აკრიტიკოს. და რას ვიზამთ, ეს ბუნება ჩვენი და ჩვენ. ეს კრიტიკა ძალიან ხშირად გადადის იმაში, რომ ჩვენ განკითხვაში და ცოდვაში. პავლე მოციქული ამბობს: ურთიერთა სიმძიმე იტვირთეთ, ესრეთ აღასრულეთ ჯული იგი ქრისტეს. აი ჩვენი მოწოდება, რომ ერთმანეთის წვირთი სიმძიმე ვიტვირთოთ.
ბათუმის პრესკაფეში ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს ხდომა გაიმართა. შეხვედრაზე საუბარი ეთიკური ჟურნალისტიკის კუთხით არსებულ პრობლემებს და ბოლო დროს გახშირებულ პროვოკაციებს შეეხო, რომლის სამიზნეც მეცხრიარქი და საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრა არიან. შეხვედრის მონაწილეებმა ძალადობის ფაქტები დაგმეს და განაცხადეს, რომ შემუშავდება განცხადების ტექსტი, სადაც გამოხატული იქნება მოქალაქეებისა და ჟურნალისტების ნება, რათა არ შეიზღუდოს ჟურნალისტური საქმიანობა და საზოგადოება მიიღოს ზუსტი და საჭირო ინფორმაცია. ვიდრე წინასაარჩევნო პერიოდია, როდესაც თოვლის ტემპერატურა თითქმის ღემატულობს და ყველაზე დასანალი და ძალიან ღემატულებელია ეს ფაქტი, რომ ჟურნალისტებს არ გვეძლება მუშაობის თავისუფალ მუშაობის საშუალება. და ამას აკეთებენ სხვადასხვა მედია საშუალების სახელით შენიღბული მე პირდაპირ ვიტყვი ძალოვანი უწყებები. ნებრივია ის, რომ ჟურნალისტებს სამეცნიერო ხელშეშლა ეს უკვე არამხოლოდ ეთიკური, არამედ სამართლებრივი გადაცდომა არის და ამაზე შესაბამის მოადანება უწევად უნდა იზრუნოს. ვიშურო რაღაცა ახლდება არჩევნებით, უფრო მეტად მიუწევდებული, უფრო მეტად მართალ ინფორმაციაზე ორიენტირებული, გადამოწმებული ინფორმაციაზე ორიენტირებული სასახი და აი მაშინ დაწყებული საზოგადოება იქნება კარგად ინფორმირებული. ქართული ოცნების ახმეტის რაიონული ორგანიზაციის ახალგაზრდული ფრთის წევრებმა დღეს მათი ხელმძღვანელის ზაქარია ქინქლაძის დაკავება გააპროტესტეს. ახალგაზრდებმა მშვიდობიანი აქცია მსვლელობა ახმეტის რაიონული პოლიციის სამმართველოსთან გამართეს. ქართული ოცნების წევრი 24 ივნის ხულიგნობის ბრალდებით დააკავეს და 25 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯეს. სამი დღის შემდეგ კი ქინქლაძის მეუღლეს მაია წულუკიძის მიმართ ახმეტის პოლიციამ სისხლის სამართლის საქმე თაღლითობის ბრალდებით აღწერა. სამმაგად და ოთხმაგად მეტი ახალგაზრდები გამოვედით. ეს პროცესები არის შეუქცევადი, დაშინებით და ხალხის დაჭერით ვერაფერს ვერ შეცვლიან, ვერ შეაჩერებენ ამ პროცესებს. რომ არა ქართული ოცნება, ფაქტიურად მოსახლეობას აღარ რჩება სხვა ალტერნატიული ინფორმაციის მიღების საშუალება. ჩვენ ვცდილობთ, რომ ესე გამოვიდეთ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები და მოსახლეობას გავაცნოთ ინფორმაცია. ქართული ოცნების წევრები გლდანში მცხოვრებ აფხაზეთიდან დევნილებს შეხვდნენ და კოალიციის პროგრამა წარუდგინეს. თავად დევნილებმა მათ საკუთარი პრობლემები გააცნეს და აღნიშნეს, რომ ამ პრობლემების მოსაგვარებლად წლების განმავლობაში არაფერი გაკეთებულა. დევნილები ამბობენ, რომ მათი მცხოვრება მძიმე პირობებში შეუძლებთ. ძალიან ბევრი ადამიანია შეკრებილი, თქვენ ადამიანს აინტერესებს, მაგრამ გარკვეული შიში ფაქტორია. გაცმოვიდა სააკაშვილი და მისი გუნდი, სამართლებრივი, ეკონომიკური, სოციალური მდგომარეობა გაუარეს და ჩვენი. თუ არადა შემოდით და ნახეთ სოციალური ეკონომიკური ჩემს ბინაშიც და სხვაც და საერთოდ. 20 წელი აქ ხალხი ცხოვრობს და ერთხელ რაიმე თუ გააკეთეს აი სოციალური. დაიცავი აჭარა აქცია ამ ლოზუნგით პოლიტიკურმა პარტია თავი ქართულმა დასმა იუნკერთა საფლავებთან გამართა. აქციის მონაწილეებმა ბათუმში თურქეთის გავლენის გაზრდა და ქალაქში ბორდელების მომრავლება გააპროტესტეს. აქციის მონაწილეებმა ხელისუფლებას დროული რეაგირება მოსთხოვეს. ქართულ დასთან ერთად აქციაში თავისუფალი საქართველო და სახალხო კრება მონაწილეობდნენ. საპროტესტო აქცია საღამოს 7 საათზე თავისუფლების მოედანზე დაიწყო და მსვლელობით ღვთისმშობლის ეკლესიასთან დასრულდა. ჩვენი ამოცანა იყო და არის აჭარაში პოლიტიკური სპექტრის და სამოქალაქო საზოგადოების და აჭარის საზოგადოების კონსოლიდაცია იმ თავარი საფრთხის წინააღმდეგ, რომელიც ახლა აჭარის წინააღმდეგ აღიმართა და ეს არის აჭარის ხელახალი დაკარგვა, აჭარის ხელახალი ჩამოშორება საქართველოსგან. ბინებს თურქები ყიდულობენ, რესტორნებს აგებენ, კაფეებს, ბარებს და მეორე იყიდიან შუბო, ყველაფერზე ერთ დღეს გეტყვიან, რომ იყიდის. მისი იქნება. მეორე გეტყვის, ან გამუსულმანდი, ან ხადი აქედან. ოზურგეთის რაიონის სოფელ შრომაში უსახლკაროდ დარჩენილი ნათელა ფუტკარაძე დახმარებას ითხოვს. ის ორ არასრულწლოვან შვილთან ერთად ღამეს ფიცრულში ატენებს. ფუტკარაძეებს საცხოვრებელი სახლი 2 წლის წინ მეწყერმა დაუნგრია. მათ დახმარებისთვის არაერთხელ მიმართეს ოზურგეთის რაიონის გამგეობას, თუმცა უშედეგოდ. მეორე წელია იქ დავდივართ და არაფერი არ იყო დაგეხმარებით, არაფერი არ გეხმარებიან და რა ვიცი. 10 დღე გადაითვალიო და ჩამოვალთ. და სადმე არ წავსულა და სახში ვიყავ, ველოდი არ ჩამოვიდნენ კიდე. ყავს ამჟამად სკოლის მოსწავლეები, ბავშვებთ არა აქვთ ელემენტარული პირობები, არა აქვთ სამეცადინო ოთახი, ერთი პატარა, აი თვითონ თქვენ ხედავს, რას წარმოადგენს. ეს წარმოადგენს საკუჭნავოს მისაღებს, საძინებელს, ბავშვების სამეცადინოს, მოკლედ ეს ერთი 10 კვადრატიანი ფართობი ყველაფერს შეადგენს.
ბათუმის რედისონში აჭარის მუნიციპალიტეტების სოციალურ-ეკონომიკური განვითარების თემაზე მსჯელობენ შეხვედრას მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები, აკადემიური და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები და არასამთავრობო ორგანიზაციები ესწრებენ. კონფერენცია არასამთავრობო ორგანიზაცია ინტელექტის ორგანიზებით ტარდება. კონფერენციის მიზანი მუნიციპალიტეტებში ჯანდაცვის, განათლების, სოციალური სფეროს გაუმჯობესება და ურთიერთთანამშრომლობის გაღრმავება. მთავარი შედეგი და მთავარი მიზანი, რომელიც ჩვენ გვაქვს და რასაც ველოდებით ამ კონფერენციიდან, არის ის, რომ ამ კონფერენციის სახით ჩამოყალიბდეს უნივერსალური პლატფორმა, სადაც შესძლებენ სხვადასხვა სექტორების წარმომადგენლები დასხდნენ ერთად და თავისი ინტერესების მიხედვით იმსჯელონ ამ სოციალურ-ეკონომიკური განვითარების სხვადასხვა ასპექტებზე. იქნება ეს განათლება, იქნება ეს ჯანდაცვა, იქნება ეკონომიკური განვითარება თუ სხვა სფეროები. ორგანიზაცია, არასამთავრობო ინტელექტი, რომელიც ჩვენ რეგიონშია ჩამოყალიბებული, აჭარის რაიონების მუნიციპალიტეტების სოციალურ-ეკონომიკურ პრობლემებს სწავლობს და არა მხოლოდ სოციალურ-ეკონომიკურს. ერთ-ერთი მტკივნეული ადგილი არის სამეცნიერო საქმიანობისა და პრაქტიკული საქმიანობის დაშორება ერთმანეთთან. მათი მიზანია, რომ ეს დაახლოება მოხდეს და ვფიქრობთ, რომ სხვა პარაფერი არ მოხდება, მაგრამ ეტაპობრივად ეს დაახლოება რეალურ ფაქტად იქცევა და ძალიან წარმოგიდგება ეს რეგიონის მუნიციპალიტეტებს მშობლობაში და პრაქტიკულ საქმიანობაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ცენტრის ვიზიტორთა სტატისტიკური მონაცემების მიხედვით 2011 წლის ივნისში საქართველოს საზღვარი 390808 ვიზიტორმა გადმოკვეთა, რაც გასული წლის მონაცემებთან შედარებით 72%-ით მეტია. 2012 წლის პირველი 6 თვის განმავლობაში საქართველოს 1,690,493 ადამიანი სტუმრობდა. განხორციელებული ვიზიტების რაოდენობით მეზობელი ქვეყნები, თურქეთი და უკრაინა აქტიურობენ. სტატისტიკური მონაცემებით ბოლო 4 თვის განმავლობაში საგრძნობლად გაიზარდა ვიზიტორთა რაოდენობა რუსეთში. მიმდინარე წლის 6 თვის მანძილზე საქართველოში განხორციელდა 1,700,000 ვიზიტი, რაც შარშანდელი მთელი წლის მონაცემების დაახლოებით 2/3-ია და არის უპრეცედენტოდ მაღალი მაჩვენებელი. კერძოდ ივნისის თვეზე შევჩერდები, ივნისის თვეში დაფიქსირდა 390,000 ვიზიტორი, რაც უპრეცედენტოდ მაღალი მაჩვენებელია ამ პერიოდისთვის. რუსეთიდან ვიზიტების რადიკალური ზრდა, რაც აუცილებლად უკავშირდება პრეზიდენტის ინიციატივას, რომელიც რუსეთის ქვეყანასთან, რუსეთის ფედერაციასთან ვიზების საფრთხეა, სავიზო რეჟიმის საფრთხეა და გაუქმება შეეხებოდა და ამ თვეში ეს მონაცემი გავრომაგებულია წინასწარ ანალოგიურ საანგარიშო პერიოდთან მიმართებაში. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგდობთ. სირიაში სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის შეერაღებულ დაპირისპირებას კიდევ 80 ადამიანი ემსხვერპლა. 30 სირიელი დამასკოს შემოგარენში დაკრძალვის ცერემონიაზე აფეთქების შედეგად დაიღუპა. თავდასხმა ბაშარ ასადის მხარდამჭერებმა განახორციელეს. ინტერნეტში გავრცელდა აფეთქების ამსახველი კადრები, რომელიც თვითმხილველმა გადაიღო. ჩინეთის მართველობის ქვეშ დაბრუნების 15 წლისთავთან დაკავშირებით ჰონგ-კონგში საზეიმო ღონისძიებები იმართება. 1997 წლის 1 ივლისს დიდმა ბრიტანეთმა ტერიტორიაზე კონტროლი ჩინეთს ოფიციალურად გადააბარა, რითაც საუკუნოვანი მართველობა დაასრულა. საზეიმო მსვლელობას ჩინეთის პრეზიდენტი ესწრება. ჰუ ძინტაომ დღესვე ჰონგ-კონგის ადმინისტრაციის ახალი მეთაურის ფიცის დადების ცერემონია ჩაიბარა. მექსიკელები ახალ პრეზიდენტს ირჩევენ. საპრეზიდენტო არჩევნებს 79 ქვეყნიდან 7-მდე დამკვირვებელი ესწრება. წინადღით სამართლიანი არჩევნების ჩატარების მოთხოვნით სტუდენტებმა მეხიკოში მასშტაბური საპროტესტო აქცია გამართეს. დემონსტრაციას ფერმერები და მემარცხენე აქტივისტები შეუერთდნენ. აქციის მონაწილეები წინასაარჩევნო პერიოდში დარღვევებს, ამომრჩეველთა მოსყიდვასა და მედიის მიუკერძოებლობას აპროტესტებენ. დემონსტრაცია მშვიდობიანად ჩაიარა, ანალიტიკოსებმა გუშინდელ აქციას მექსიკური გაზაფხული შეარქვეს. ტაილანდში ბანკომატების ძარცვის მცდელობისთვის ორი ბრიტანელი მამაკაცი დააკავეს. ისინი საკურორტო ქალაქ პატაიში სამი ბანკის ფულის მიტაცებას ცდილობდნენ. ბოროტმოქმედებმა ძარცვის ორიგინალური მეთოდი შეიმუშავეს. ისინი ბანკომატებს მანქანას აბამდნენ და მანქანის დაძვრის შემდეგ მას ადგილიდან გლეჯდნენ. სამართალდამცავები მესამე ეჭვმიტანილს ეძებენ, რომელმაც გაქცევა მოახერხა. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით. ზუსტად 6 საათზე დავუბრუნდებით დაგვრჩით ჩვენ სახლში.